საღამომშვიდობისა წარმოშობით აფხაზეთიდან არის 15 წლის იყო როცა ომის გამო გალის დატოვება მოუწია. მისი ოჯახი დაიფანტა, მიხვდა რომ მხოლოდ საკუთარი თავის იმედად დარჩა. ცხოვრება თავიდან უნდა დაეწყო, მისი მთავარი მოტივაცია სწავლა იყო. Lela Ekhvaiam ერთი კეთილი ადამიანის დახმარებით გერმანული ენის სწავლა დაიწყო და 20 წლის ასაკში მიუნჰენში აღმოჩნდა. Იმუშავა, ისწავლა და 7 წლის შემდეგ სამშობლოში დაბრუნდა. Მიზანი ერთი ჰქონდა, მიუსაფარი ბავშვების და სოციალურად დაუცველი ადამიანების მხარში დგომა. Შემდეგ გათხოვდა, ჰყავს მეუღლე და პატარა სესილი. Lela ახლა 34 წლის არის და ერთადერთი რამისთვის ცხოვრობს. Იზრუნოს სხვებზე, იმათზე, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება. ცოტა ხნის წინ მან გერმანიის საელჩოს მხარდაჭერით სოციალური ცენტრი და კაფე Relife დააარსა, სადაც სოციალურად დაუცველი ახალგაზრდები სარესტორნო საქმეში სხვადასხვა პროფესიას ეუფლებიან. Ნახოთ იმედის გმირებში Lela Ekhvaia და ბრძოლა მომავლისთვის. დავინახე ის და ის ძალა ჩემში რომ მე შემიძლია ამ ბავშვის ცხოვრება შევცვალო. თუნდაც იმით რომ მე ყოველდღე თუ არ ხშირად ვიარო ამ ბავშვთან ვიყო მათი მეგობარი, მოუყვე ჩემზე რომ მეც ანალოგიური გზა მაქვს გამოვლილი. Გარეშე პირი არავინ არ მოსულა ჩემთან და არავის არ უთქავს მე როგორ გრძნობდი თავს. Მე რა მჭირდებოდა, მე აი რას ფიქრობდი საერთოდ, ფიქრობდი თუ არა მომავალზე, ქონდა თუ არა დეპრესია და ასე შემდეგ და მე ვიცი ეს რას ნიშნავს, როდესაც ადამიანი გრძნობს მარტო თავს. აი ამ ზენობა შინაი? ხო, ესე გააკეთეთ. დიდი მადლობა თანხშიში და უბრალოდ უნდათ საზოგადოების აი ჩოვლებრივი წევრებისგან რჩევა დარიგება მიიღონ და მისცენ იმედი რომ ისინიც ჩოვლებრივი ადამიანები არიან და მათაც შეუძლიათ იცხოვრონ ისე როგორც ჩოვლებრივი სრულფასოვანი ადამიანის ცხოვრება ქვია. Მე ვზრუნავ, წინასწარ ვზრუნავ, სად უნდა დარჩნენ ეს ბავშვები. Мы взрунавы имазе, რომ მიიღონ ამ ბავშვებმა პროფესია. ხუთი წელი წე გავიცანე ადამიანი, ჩემი ასაკის, ანუ ჩვენ ტოლები ვართ მე და მერი, და ცხოვრობდა მარტყოფის ბავშთა სახლში. მისი ოცნება იყო, რომ გვეპოვა მისი ოჯახი. Да, амаში მე დამჭერდა 3 წელიწადი ვეძებდი მერის ოჯახს, მერის მშობლებს და ბოლოს შარშან ივნისის თვეში ვიპოვეთ დედა. Куჩაში რო აღმოჩნდი, მე მიმიყვანეს იქა, ბავშთა სახლში. Су патара ვიყავი, машина არაფერი არ ვიცოდი, მე ან დედა მყავდა, мама მყავდა, ან ძმები ან ვიღაცები თუ მყავდა, არ ვიცოდი ნამდვილად რა. Да мере მე მოვინდო მე და უთხარი ლელას, ჩემი დაბადების მოწყობა მივეცი ლელას. Да ლელა მითხრა რომ ისაო მერიო ეხლა უნდა გაგახარო და ისაო დედაშენი ვნახიო რაღაცნაირად ამიჩუყდა გული და ლელა მამაგრებდა რა გამაგდი ეხლა მერიო და განახებ დედაშენს რომ მითხრა დედაო რა აი რა როგორც აი თავში რა მე დარწყას ეგე მამიერთა ახლა 30 წელი 30 დღე ხო არ არის ეგ იყო ჩემი ისა ანგელოზე რომ დედა მაყოლნი მე არც მეგონა რომ აი დედას ნახამდი ცხოვრებაში. აი 31 წლისა ვარ და უკვე რამდენი ხანია უკვე აქა ვარ და ჯერ კიდე გონშიც არა ვარ, რომ აი კიდე დედასთან თუ ვარ. ლალის პრობლემა იყო ჩემთვის ძალიან მტკივნეული. მან იცოდა რომ ეს იყო გარდავალი. ეს აუცილებლად გარდაიცვლებოდა. მე მიყურებდა თვალებში და მეუბნებოდა რომ ეს ხო ტყუილია. მე ეს მე ბოლოს უკვე ვხედავდი რომ ის შეგუებული იყო ამას და თითქოს და უკვე ენატრებოდა ეს რომ როდესაც ეს მოხდებოდა. ლალი მე მამშვიდებდა და მეუბნებოდა რომ
მას ეკნება სამუდამოდ სახლი და ეს სახლი მას ძალიან უყვარდა. ამ სახლს ლალი ხატავდა და ხატავდა ძალიან ნათელფერებში. როცა ის მოდიოდა ძალიან უხაროდა ლელას მოსლა. ფული იყო საჭირო, რომ წამლები ეყიდათ და ლელა ყველანაირად გვეხმარებოდა. ყველაზე რთულ სიტუაციაში ვიყავით, როცა ის გამოჩნდა. ჩემდე ტკივილამდე მენატა. ლალის დარჩა ერთადერთი და 18 წლის მარიამი, რომელიც არის დღემდე ჩემი მეურვეობის ქვეშ. როდესაც მარიამს უწევდა თავის დასთან, ანუ თავისი დის მონახულება და ის ხშირად დადიოდა საავადმყოფოში, გზაში გაიცნო ერთი ბიჭი და ამის მერე შედეგი იყო ის, რომ ლალი არ იყო ჯერ გარდაცვლილი, ესე გავიგე, რომ მარიამი იყო ფეხმძიმე. უბრალოდ მაშინ ძალიან რთულ მდგომარეობაში ვიყავი და ვერ ვაცნობიერებდი რა ხდებოდა ჩემს ირგვლივ. მაგრამ მერე ლელა გამოჩნდა და ამ ომით გაგვერდში. ნახე ცხვირი თვალები, ხედა მარე. მან იმედი მომცა, რომ ჩემი ცხოვრება უკეთესობისკენ შეიცვლებოდა და იმ ტკივილს შემივსებდა. ეს პატარა, რომელიც ახლა გაჩნდება. ჯუბა ჯუბა წყალი მალე თავი უკვე დავიბანე. უჰიმდენი ფაფი დაწა სიყელამდე თავი მალე. თურმე ჩემი ნიკუშა ძლიე დასაბანია. დაბანო არომ არ უყვარს გადადასამალია. ვარ მეგობარი და არა დედა. ზოგჯერ დედას არ მეძახიან, მაგრამ მეუბნებიან, რომ მე ვარ მათი დედა. და არ მინდა, რომ ესე იყოს. აი ესე. ჩაწეკი. კარგად ჩაწეკი, ხო? მოდი თფილად. ესე. ვალი შემოხვალენაა.